Ული საქართველოს წარმომადგენელი ირაკლი კიკნაველიძე იყო დღისამბების სტუმარი და ნიკა როუას მოусმინოთ და შემდეგ უკვე დავასრულოთ უკვე ბლოკი. გისმენთ ბატონო ნიკა მოკლედ. მე ვარ, მესმის რეიტინგი მნიშვნელოვანია, მაგრამ კარგია რომ ხალხი არ დავზაფროთ. არანაირი მესამე მსოფლიო ომი არ დაიწყება სირიაში, ეს გამორიცხულია ფაქტიურად, ეს არის გარსებული რეალობის მიხედვით. არ იქნება მესამე მსოფლიო ომი და თუ იქნება ღმერთმა დაიფაროს, ამ ომში საშინლად დამარცხდება რუსეთი, გარწმუნებთ, იმიტომ რომ ასეთ სიბრიყოებს როგორც ახლა პუტინი ჩადის, ცივი მის დროსაც კი საბჭოთა ლიდერები არ ჩადიოდნენ. ეს აღნიშნა უშროების საბჭოზე გუშინ წინ ბევრმა ქვეყანამ, მათ შორის საფრანგეთმაც, რომელიც განსაკუთრებით ფრთხილი არის ხოლმე რუსეთთან მიმართებაში. ასეთ რაღაცებს კომუნისტი ლიდერები არ აკეთებდნენ. ფაქტიურად მთელი მსოფლიო რუსეთ სამწუთას უნდა რომ მიაჩვიოს ნორმალიზაცია, ნორმად აქციოს ქიმიური იარაღის გამოყენება, იქნება ეს დიდ ბრიტანეთში თუ სირიაში. ეს გამორიცხული არის. რუსეთს არ აქვს გასთავარია, სიმართლე არ აქვს, მორალური მდგრადობა არ აქვს ამ ბრძოლაში და ის ამ ბრძოლაში დამარცხდება. რა თქმა უნდა, მესამე მსოფლიო ომი ეს არ იქნება. ეს იქნება გრძელი იდეოლოგიური დაპირისპირება, რომელშიც თავისუფალი სამყარო თუ ის დარჩება პრინციპების ერთგული და იმედი მაქვს რომ დარჩება, აუცილებლად გამოიმარჯვებს. ჩვენ ვართ ისტორიის წორმხარეს და ჩვენი ეროვნული ინტერესები არის თავისუფალ სამყაროსთან ერთად. ამიტომ ჩვენც უნდა ვიყოთ პრინციპულები. ამ შემთხვევაში NTV-ს კორპორაციის საკითხში ის არაფრით არ უნდა შემოუშვათ ჩვენ ქვეყანაში და აუცილებლად ეს ბრძოლა დამთავრდება ცივილიზაციის თავისუფალი სამყაროს გამარჯვებით. სხვანაირად უბრალოდ მადლობა. უბრალოდ გამორიცხულია. მადლობა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი.